მითვისებული თანხა, რომელიც ჩინოვნიკმა პირად ანგარიშებზე გაანაწილა, გარკვეული ნაწილი კი ონლაინ ტოტალიზატორში შეიტანა. გააკეთა თუ არა ეს უკანასკნელი თანხის ლეგალიზაციის მიზნით. პროკურატურამ აფხაზეთის მთავრობის ერთ-ერთი სსიპ-ის ხელმძღვანელი დააპატიმრა. იყო თუ არა დაკავებული მარტო საქმეში. საინტერესოა, რომ პროგრამებისა და სერვისების სააგენტოს უფროსის დაკავება და სამსახურიდან გათავისუფლება ერთმანეთს ემთხვევა. აფხაზეთის მთავრობის მაღალჩინოსანმა შესაძლოა გისოსებს მიღმა 12 წელი გაატაროს. ირაკლი დარცმელიას გამოძიება დიდი ოდენობით თანხის მითვისებას, ფულის გათეთრებას და ყალბი ოფიციალური დოკუმენტების დამზადება გამოყენებას ედავება. პროკურატურის მტკიცებით დანაშაულებრივი სქემით დარცმელიამ აფხაზეთის მთავრობის იმ სიპის თანხებიც მიითვისა, რომელსაც ხელმძღვანელობდა. აფხაზეთის მთავრობაში დასაქმებულებს პროგრამისა და სერვისების სააგენტოს უფროსის დაკავების დეტალების შესახებ საუბარი არ სურთ. იაკი დარცმენია ბოლოს ეპიზოდში. არ ვიცი, ვერ გეტყვით მე მაგ. დაკავებულია თუ იცი? არ ვიცი, არ ვიცი არაფერი. თქვენ ხართ შრომელი. არ მუშაობთ თქვენ აქ? მთავრობაში არ მუშაობთ? პროკურატურის ინფორმაციით დანაშაულებრივი სქემა პირველად 2020 წლის 15 სექტემბერს განხორციელდა. დარცმელია მის მიერ შექმნილი ყალბი საგადასახადო დავალებით 91000 ლარი მიითვისა და თანხა საბანკო და ტოტალიზატორის ანგარიშებზე გადაანაწილა. ჩიპს მედერსა და სოფლის განვითარების სააგენტოს შორის სახელმწიფო მიზნობრივი პროგრამის დანერგე მომავლის ფარგლებში თანადაფინანსების ხელშეკრულება გაფორმდა, რომლის საფუძველზე 2020 წლის 31 დეკემბერს სოფლის განვითარების სააგენტოს მიერ ჩიპს მედერის კუთვნილ საბანკო ანგარიშზე ჩარიცხული იქნა ხელშეკრულებით გათვალისწინებული მიზნობრივი ტრანში 116460 ლარი. ტრანშის მიზნობრივად გახარჯვის დასადასტურებლად ბენეფიციარი ვალდებული იყო სააგენტოში წარედგინა ბანკის მიერ დამოწმებული დოკუმენტი. თანადაფინანსების თანხის კერძოდ 31325 ევროს პოლონური კომპანიის საბანკო ანგარიშზე გადარიცხვის შესახებ. 2021 წლის 11 თებერვალს სოფლის განვითარების სააგენტოში ბრალდებულის მიერ წარდგენილი იქნა მის მიერვე დამზადებული ყალფის საგადასახადო დავალება, რომლითაც თითქოს შპს მედერის კუთვნილი საბანკო ანგარიშიდან 31325 ევრო გადაირიცხა პოლონური კომპანიის ანგარიშზე. საგამოძიებო ორგანოს მტკიცებით დარცმელია მის მიერ მართულ სიფსა და ერთ-ერთ ინდმეწარმეს შორის გაფორმებული ხელშეკრულების თანხაც მიითვისა. 63100 ლარი დარცმელია კომპანიის ხელმძღვანელს პირად ანგარიშზე ჩაარიცხინა. სქემის შესანიღბად ბრალდებულმა ფიქტიური ოპერაციების სამსახველი სასაქონლო ზედნადებებიც გამოსცა. გამარტივებული შესყიდვის საფუძველზე პროგრამებისა და სერვისების სააგენტოსა და ინდმეწარმეს შორის გაფორმდა ხელშეკრულება სახელმწიფო შესყიდვის შესახებ სატრენინგო მომსახურების შესყიდვაზე. ღირებულების 4300 ლარი და გაფორმდა მიღება ჩაბარების აქტი სატრენინგო მომსახურების მიწოდების თაობაზე. ინდმეწარმესთან გაფორმებულ ორივე ხელშეკრულებასთან მიღება ჩაბარების აქტში ინდმეწარმის კუთვნილი საბანკო ანგარიშის ნაცვლად ბრალდებულის მიერ დაფიქსირებული იქნა მისი კუთვნილი პირადი საბანკო ანგარიში. სქემის მასშტაბიდან გამომდინარე ბრალდების საქმე რამდენიმე ტომს აერთიანებს. სწორედ დოკუმენტების გაცნობის შემდეგ გეგმავს ბრალდებული პოზიციის დაფიქსირებას. აღიარების ან არაღიების კუთხით ესეთი არ აქვს მიცემული გამოძიებისთვის, რადგან ჯერ კიდევ იმ რეჟიმში ვარ, რომ ვეცნობით საქმის მასალებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მაღალჩინოსანი 6 აგვისტოს დააკავა. აფხაზეთის მთავრობის პრესსამსახურში ამბობენ, რომ ამავე რიცხვით თარიღდება თავმჯდომარის ბრძანება დარცმელიას გათავისუფლების შესახებ. მიზეზად მოვალეობის არაჯეროვანი შესრულება სახელდება. მთავრობიდან დღეს კომენტარი მედიასთან არავინ გააკეთა. შესაბამისად უპასუხოდ დარჩა კითხვა. მთავრობის შეფასებით ეკისრება თუ არა პასუხისმგებლობა მაღალი თანამდებობის პირებსაც.